მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგხშეთ აი ესეთი ტაროს ვიდეო გაშლები, საჯარო გაშლები, პროგნოზები, ინფორმაციები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული. ეს კიდე ნიშნავს იმას, რომ თქვენ იქნებით გაფრთხილებული ამ ინფორმაციებით. დღეს მინდა გესაუბროთ ასეთ თემაზე. რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ? ხო, საინტერესოა, ხო? რამდენად იმსახურებთ იმას? რამდენად თქვენია? რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ? ხომ არ არის შემთხვევით ეს თქვენი ფუჭი ოცნება? აბა ნახოთ. ხომ არ არის შემთხვევით ეს თქვენთვის ფუჭი ოცნება? მხოლოდ და მხოლოდ ოცნება. აბა ნახოთ. რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ? შეიძლება ეს იყოს მამაკაცი, შეიძლება ის იყოს რაღაცა კარგი საქმიანობა, სამსახური, უეცარი გამდიდრება. მოგესმით, ნუ ოცნება სხვადასხვანაირი არსებობს. ოცნებაში შეიძლება ადამიანმა კოშკები ააგოს, მაგრამ უნდა იყოს რეალური, ხო? რაღაცა ძალიან ისე ახლოს უნდა იყოს თქვენთან მისადაგებული რაღაც. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად თქვენ წინაშია ოშოძენ ტარო, რომელიც ვიცი რომ ძალიან გიყვართ. ესე იგი, რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ? აბა ნახოთ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო? მეორე, თქვენი პირადი ცხოვრებისეული საკითხები, როგორ გამოიყურება? აბა ნახოთ. თქვენი პირადი ურთიერთობები, პირადი საკითხები. მესამე, თქვენი ფინანსური მხარე. მეოთხე, თქვენი ჯანმრთელობა. მეხუთე, თქვენი ფიქრები და ოცნება. მეექვსე, რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ? რამდენად თქვენ გეკუთვნით? რამდენად იმსახურებთ? პირველი, თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო? აქ ამოვიდა თქვენი რაღაცა სასოწარკვეთილება. ნახეთ, თქვენი სასოწარკვეთილება, თქვენი დეპრესია, თქვენი ფიქრები, მაგრამ სულ ტყუილად. ეს არის ძალიან, იცით რა, ართულებთ სიტუაციას. სულაც არ არის ესეთი სიტუაცია თქვენს თავს. რამდენადაც თქვენ ძალიან რაღაცა ნერვიულად უდგებთ, ძალიან ემოციურად უდგებთ ამ საკითხს. ძალიან განერვიულებთ ეს აღნიშნული რაღაცა თემა, რაღაცა საკითხი. სხვა მხრიდან რომ მიუდგეთ, არა? სხვა მხრიდან დაინახეთ, აბა ეცადეთ, რომ რაღაცა სხვა კუთხიდან, სხვა რაკურსით შეხედოთ ამ თქვენ სიტუაციას. შეიძლება სულაც არ იყოს ესეთი კატასტროფული, როგორც თქვენ აქ ჩანხართ. იმიტომ რომ ნახეთ რა ხდება. ერთის მხრივ თქვენ ჩანხართ ისე, რომ აი ლამის თავი აქხადოთ აი ამ ფიქრებმა, მაგრამ ეს სულაც არ არის ისეთი მძიმე, როგორც აი აქ ჩანს. ნახეთ, ავილები, გამონათება და სიცოცხლე ჩანს, ხო? აი აქ რაღაცა, იმიტომ გეუბნებით, რაღაცა სხვა რაკურსით შეხედეთ აი ამ სიტუაციას. შეიძლება სულაც არ იყოს ისეთი სირთულე აი ამ სიტუაციაში, რასაც ხედავთ თქვენ. მეორე, თქვენი პირადი ცხოვრებისეული საკითხები. აბა ნახოთ, თქვენი პირადი ცხოვრებისეული საკითხი. აქ ჩანს რაღაცის დასასრული, თითქოს პირადი ურთიერთობის დასასრული ჩანს და აქედან გამომდინარე ალბათ აი ეს თქვენი სულიერი მდგომარეობა შეიძლება აქედან არის აი ესეთი ძალიან აფორიაქებული და განერვიულებული. აქ ჩანს თქვენი პირადი ურთიერთობის დასასრული კონკრეტულ ადამიანთან, კონკრეტულ პიროვნებასთან. მაგრამ როგორი რაღაცა, იცი, სადაც რაღაცა მთავრდება, ხო, იქვე იწყება რაღაცა ახალი.
ეს არის თქვენი გაკვეთილი, ცხოვრებისეული გაკვეთილი, რომელსაც თქვენ გადიხართ ახლა. და უნდა აკონტროლოთ ახლა თქვენი ემოციები, რამდენადაც რაც შეიძლება მალე უნდა განთავისუფლდეთ აი ამ ფიქრებისგან იმისათვის, რომ ახალი რაღაცა დაიწყოს. ახალი ვიღაცა შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში. ახალი ბედნიერება, გესმით? ახალი გრძნობები, ახალი შეცნობები. მეორე. დამავიწყდა მეთქვა თქვენთვის, ეს არის საჯარო გაშლა. ორი ვარიანტი. პირველი ვარიანტია ეს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მე გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ ყველაზე რეზონირდება. რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვის სიტუაციასაც მიესადაგება ეს რასაც მე ვამბობ და რასაც მაწვდის მე ტარო. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისედაც რეზონირდება. ვიღაცებზე არ რეზონირდება, ვიღაცებზე რეზონირდება. შემდეგ მეოთხე თქვენი ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა, თქვენი შესაძლებლობები. ენერგიები საკმაოდ გაქვთ. თუ არ ჩავთვლით იმას, რომ ემოციური მდგომარეობა ასეთი გაქვთ, მაგრამ თქვენ თუ დროულად არ დააღწევთ ამ ფიქრებს თავს, ეს იმოქმედებს თქვენს ჯანმრთელობაზე. იმოქმედებს თქვენს ჯანმრთელობაზე, ჩემო კარგო, აბა ვნახოთ, აქ რა ხდება. შემთხვევით ხომ არ გეჩვენებათ, რომ ძალიან ბევრ სითხოთ ცხოვრებისგან? ბევრ სითხოთ თქვენ. ცოტა იყოს ამბიციურიც ხართ. ამბიციურობა რაღაცა დოზით კარგიც არის. ამბიციურობას ადამიანი მოყავს მოძრაობაში. თქვენ რომ ხედავთ სხვას თქვენზე უკეთესად, თქვენც გინდებათ, სურვილი გიჩნდებათ, რომ რატომაც არა, მეც უნდა ვიყო ისე, მეც მინდა რომ ვიყო ისე და აი ამ წუთიდან იწყებთ უკვე თქვენ მოტივაცია გემატებათ და იწყებთ მოძრაობას, მუშაობას თქვენ საკუთარ თავზე, თუ რაც არის საჭირო, იმიტომ რომ გაუთანაბრდეთ მას. გესმით? აი აქ ჩანს ეს ამბიციურობა. კი ბატონო, იყავით ამბიციური. მაგრამ რა ხდება, იცით, შეიძლება სხვას ის რაღაცა, რასაც მიაღწია, იმას უფრო ადვილად გამოსდის, მაგრამ თქვენ უფრო ძნელად. ხომ გესმით? თქვენ არ გაქვთ ის ცოდნა, ის გამოცდილება, ის შეხედულებები. ამიტომ თქვენ უფრო ძნელად აღწევთ ამას. და შედეგად ხდება ის, რომ უფრო მეტი პრობლემები გვხვდებათ ცხოვრებაში. ამბიციურობა. მეხუთე. თქვენი ფიქრები და ოცნება. თქვენი ფიქრები ძალიან მიზანდასახული ადამიანი ხართ. ძალიან ინტენსიურად იბრძვით თქვენი მიზნის ასრულებისთვის. ეს ძალიან კარგია. მაგრამ სამყაროს არ უყვარს ზედმეტობა. არ უყვარს გადაჭარბებული. დროულად ადამიანი უნდა მიხვდეს დროულად, რომ ეს მისი არ არის. ეს გინდა შეყვარებული იყოს, გინდა საქმე, აი რაც არ უნდა იყოს. დროულად უნდა მიხვდეთ, რომ ეს არ არის თქვენი და უნდა გადგეთ განზე და უნდა აკეთოთ ის, რაც არის თქვენი. ხომ გესმით? აი ხო მე რომ მაგალითად დავიწყო ჩინური სწავლა. ხომ წარმოიდგინეთ ახლა ჩინური არის ძალიან რთული ენა, ხო? აი არ გამომივა. არ გამოვა რა, არ მაინტერესებს, არ არის ჩემი, მე ვგრძნობ, რომ ეს არ არის ჩემი ჩინური ენა. აი ასე უნდა კითხოთ თქვენ თავს, რამდენად თქვენ გეკუთნით ეს? თუ ის რამდენად თქვენია? ეს ძალიან მნიშვნელოვანია, სხვათაშორის არ უნდა შეეპოტინოთ ისეთ რაღაცას, რაც თქვენი არ არის. მესამე, თქვენი ფინანსური მხარე მაინტერესებს. თქვენი ფინანსური მხარე არ ჩანს სუდად. შენივრად კარგად ჩანს აქ ფინანსური მხარე. ვინც ახლა მიყურებს მე, შეიძლება რაღაც აქამდე რეზონირდებოდა, რასაც ვამბობდი. და უცბად გამოვიდა ფინანსური მხარე, აი კმაყოფილება ჩანს, ნახეთ? კმაყოფილება. ასე რომ ფინანსურ მხარეს აი ეს თქვენი აი ეს ემოციური გაღიზიანებადობა არ ეხება ფინანსურ მხარეს. ეს უფრო არის პირადი საკითხები, პირადი ცხოვრებისეული საკითხები, რაც ამოვიდა აგერ. მეორეში, თქვენი პირადი ცხოვრებისეული საკითხები. თქვენი პირადი ცხოვრებისეული საკითხები განიცდის კრახს, განიცდის მარცხს. აი ამასთან არის დაკავშირებული აი ეს თქვენი ემოციები. თორე ფინანსური საკითხები ნორმალურად არის.
აქვე შეგახსენებთ, რომ ძალიან ხშირად, ძალიან ხშირად, ვისაც ფინანსებში და კარიერაში უმართლებს, იმას არ უმართლებს სიყვარულში. ან პირიქით, ვისაც სიყვარულში უმართლებს, იმას არ უმართლებს კარიერაში. ეს არის სხვადასხვა ენერგეტიკული არხი მუშაობს, აი ამ მიმართულებებით. სიყვარულში სხვა და ფინანსებში სხვა. სიყვარულში პირველი ენერგეტიკული და პირველი და მეორე და ბარაკა, ფინანსები და რაღაცა უკვე მესამე ენერგეტიკული არხი. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. შემდეგ მეხუთე, ხო, მეხუთე იყო ეს და მეექვსე დაგვრჩა. რამდენად ერთი წამით. რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ. რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ. აბა ვნახოთ, ეს არის მეექვსე. ნახოთ აბა. რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ. აი ჩემო კარგო, თქვენი ოცნება აქ არის მამაკაცი, რომელზედაც ოცნებობთ, რომ ის იყოს თქვენი. ამ კონკრეტულ მამაკაცზე მოდით რა გთხოვთ, დაასრულოთ ფიქრი. დაასრულოთ, იმიტომ რომ ეს არის მხოლოდ ტკივილიანი ურთიერთობა, არა პერსპექტიული, რომელიც არ მოგიტანთ თქვენ პერსპექტივას. პირიქით, თქვენს ენერგეტიკულ არხებზე ძალიან უარყოფითად მოქმედებს, შეიძლება ამანი მოქმედოს თქვენ შემოსავლებზედაც, ამიტომ დროულად დაამოხრუჭეთ, დროულად გადით აი ამ თამაშიდან. რჩევა ასეთია ჩემგან პირადად. რაც შეეხება აი ეს პირველი ვარიანტი ამ საკითხზე, რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ. და კიდევ შეგახსენებთ აი ამ მეორე, თქვენი პირადი ცხოვრებისული საკითხი, სადაც ჩანს დასასრული ამ ურთიერთობის და რაღაცა პერიოდის მერე იქნება აუცილებლად გამონათება. მოდით აბა შევეკითხოთ. გაგრძელება, აი ნახეთ, ცოტა რაღაცა პერიოდი იქნებით მარტო, მაგრამ ძალიან არ მეყვარს ეს სიტყვა, მაგრამ იცით, აი ამ შემთხვევაში, ну კარგით ქართულად ვიტყვი, გამოყოჩაღდებით, გესმით? ხდება მონელება ამ სიტუაციის, რომელსაც თქვენ ძალიან განიცდით პირად ურთიერთობაში, თქვენ რაღაცა პერიოდის მერე გამოყოჩაღდებით, მოინელებთ აი ამ სიტუაციას, ამ ფიქრებს, ამ ნერვიულობას და აბა ვნახოთ და რა იქნება თქვენს პირად ურთიერთობაში, რას გთავაზობთ? აი ცოტა ხანს იქნებით კიდე რაღაცა წარსულის ფიქრებთან, მაგრამ აქვე მინდა გითხრათ, რომ აუცილებლად დროულად უნდა გამოხვიდეთ ამ წარსულის დეპრესიისაგან და არავითარ შემთხვევაში არ უნდა შეაკვლევინოთ თავი, თქვენი ნერვები და არ უნდა მიათხრიშოთ თქვენი ჯანმრთელობა აი ამ წარსულ რაღაცა გრძნობებს. თქვენ გელოდებათ მშვენიერი მომავალი. გელოდებათ თქვენი, აი ნახეთ, თუ გინდათ რომ თქვენ მიაღწიოთ თქვენს ბედნიერ მომავალს და როიტყვიან გამარჯვების შამპანურით სავსე, რა ქვია, ბოკალი შესვათ, ამიტომ უნდა გამოხვიდეთ აი ამ ტკივილიანი სიყვარულიდან და დროულად უნდა მოინელოთ და გაუშვათ წარსულში. აი ესეთი რჩევა მაქვს მე პირველ ვარიანტთან. ისე რომ გისურვებთ ჩემო კარგო ბედნიერებას. ცხოვრება არ არის ესე ფიანდაზად მოფენილი, ტკივილიანია ცხოვრება, სწორედ აი ამითია საინტერესო, რომ ხან ვტირით, ხან გვიხარია, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც საინტერესოა და მაინც ტკბილია ცხოვრება. მეორე ვარიანტისთვის მოდით ვნახოთ აბა რა ხდება. რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ. რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ, აბა ვნახოთ. რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ, აბა ვნახოთ. რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ. მეორე ვარიანტი სქემის მიხედვით იშლება. პირველი, თქვენი ახლანდელი მდგომარეობა, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო. მეორე, თქვენი პირადი ცხოვრებისეული საკითხი. მესამე, თქვენი ფინანსური მხარე. მეოთხე, თქვენი ჯანმრთელობა. მეხუთე, თქვენი ფიქრები და ოცნება. და მეექვსე,
რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ. ეს არის მეორე ვარიანტი. პირველი, ნახოთ. თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა. როგორ ხედავს ოშო ძენ დარ? თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა. გაწონასწორებული პიროვნება ჩანს საქედან, რომელიც დაკავებულია თავისი საქმით, რომელიც ტკბება სამყაროთი, რომელსაც განვითარებული ინტუიცია აქვს, რომელიც ახლოს არის სამყაროსთან და ესმის სამყაროს მინიშნებების, რომელიც ყურადღებას აქცევს აი ამ მინიშნებებს. ეს არის ტიპიური სამყაროსთან დაახლოებული ადამიანი. ამ პიროვნებას არ გაუჭირდება ცხოვრება, რამდენადაც მასთან ახლოს არის სამყარო და ისიც ახლოს არის სამყაროსთან. ხომ გესმით? ესე იგი, მე ხშირად ვახსენებ სამყაროს. სამყარო და ღმერთი ერთი და იგივეა, ხომ გესმით? ღმერთი, ნუ, ადამიანები ვეცახით ძირითადად, მაგრამ სამყარო არის ჩვენშიც და სამყარო არის ის დიდი, სადაც ჩვენ ცხოვრობთ. ადამიანი, რომელიც შემოქმედებითად არის დაკავებული და ის არასოდეს არ მისცემს უფლებას, რომ თავისმა გონებამ იბატონოს მის ვნებებზე, მის გრძნობებზე, რომ ის უკაცრავად, რომ აი ამ თავისმა ინსტინქტებმა იბატონოს გონებაზე, პირიქით უნდა მეთქვა. ეს არის გონიერი ადამიანის ტიპაში, გონიერი, სამყაროსმიერი ადამიანია ეს. მოდით ვნახოთ და მასზე სხვადასხვა მადლიც გადმოდის, ძალიან ისეთი ინტუიციური ადამიანია. აქვე მინდა გითხრათ, რომ ადამიანი, რომელიც არის ღმერთთან, სამყაროსთან დაკავშირებული, ხომ, დაახლოებული, მასში არის განვითარებული ინტუიცია. მასთან დაკავშირებით ეს ფარველი ანგელოზები მთელი მონდომებით მუშაობენ, იცით? ფარველი ანგელოზი ეს იგივე ინტუიციაა. რაღაცა მესამე თვალი თუ აი რაც გინდათ დაარქვით. ინტუიცია, ჩვენი რაღაცა შინაგანი მე კარნახობს, რომ დაუშვათ რაღაცა პიროვნება გამოსცა ჩვენ ცხოვრებაში, ხო, მამაკაცი. და ჩვენი შინაგანი მე კარნახობს, რომ ეს არ არის საჩემო. რომ ამ პიროვნებას მხოლოდ უსიამოვნება შეუძლია მოიტანოს ჩემთვის. აი ეს არის ინტუიცია. ამიტომ გირჩევთ, რომ დაახლოვდეთ ღმერთთან, სამყაროსთან. გახდით უფრო ეკლესიურები. მოკლედ რა. შემდეგ მეორე, თქვენი პირადი ცხოვრებისეული საკითხები. აბა ვნახოთ, თქვენი პირადი ცხოვრებისეული საკითხები. თქვენი პირადი ცხოვრებისეული საკითხები. აქ ჩანს პიროვნება, რომელიც ცდილობს, რომ რაღაცნაირად გამოგიყვანოთ მდგომარეობიდან, გაგანერვიულოთ. მას სხვადასხვა ის არის უარყოფითი ძალებით, ნეგატიური ძალებით შეპყრობილი პიროვნება. გესმით? ეს ბუნებრივიც არის. სადაც რაც უფრო სუფთა ადამიანი სულიერად, რაც უფრო სუფთა, მით უფრო ხშირად ჩნდებიან ჩვენ ცხოვრებაში აი ასეთი უარყოფითი პიროვნებები, რომ რაღაცნაირად წაგვლიჯონ ეს სასარგებლო ენერგია, წაიღონ რაღაცნაირად, მოფშალონ, დაფშალონ, გესმით, დაგვასუსტონ და ჩვენგან წაიღონ აი ეს სასარგებლო ენერგია და თვითონ მოძლიერდნენ. ეს ბუნებრივი პროცესია. არ გაგიგვირდეთ, რომ თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდა აი ასეთი აგრესიული, ძალიან ჩუმად აგრესიული და ძალიან უარყოფითად დამოხტული პიროვნება. შეიძლება ეს პიროვნება ძალიან ცით როგორ იყოს, მესაკუთრე იყოს, მესაკუთრეობა გამოამჟღავნოს თქვენს მიმართ. ენერგოვამპირი, მოკლედ რა. ენერგოვამპირი, ტიპიური ენერგოვამპირია თქვენ ცხოვრებაში, ჩემო კარგო. ტიპიური ენერგოვამპირი. და ძალიან გთხოვთ, მაგრა დაუდეგით. მაგრა, ეს არ არის თქვენი ბედი, ეს არ არის, თუმცა იცით რა არის, ეხლა მე ესეთი რაღაცა რო ვთქვი, არ არის თქვენი ბედი. რაც ჩვენ ცხოვრებაში ხდება, ხო? საჩვენოდ ხდება, ჩვენი გაძლიერებისთვის ხდება. იმისათვის ხდება, რომ ჩვენ ვისწავლოთ რაღაცა და ჩვენ სულიერად განვითარდეთ. სამყარო ასე მუშაობს ჩვენზე. ცდილობს, რომ ჩვენ რაც შეიძლება სულიერად განგვავითაროს, აი ასეთი განსაცდელებით. სამყაროს უყვარს სულიერად განვითარებული ადამიანები. მესამე, თქვენ
თქვენი ფინანსური მხარე როგორია? თქვენი ფინანსური მხარე. Პირველ ვარიანტში ფინანსური მხარე კარგად გამოიყურებოდა, მაგრამ თქვენ შემთხვევაში, მოიტყვიან, აი, ცხოვრებისეულ დინებას მიყვებით, იცით? როგორ გითხრათ? რაც იქნება, იქნება. აი, ასე ფიქრობთ. ღმერთი ჩათვლის, გექნებათ. არ ჩათვლის, ნუ რა ვქნათ. მაგრამ თქვენ ცხოვრებას იცით როგორი რაღაცა, რომ აი წინასწარ არ ფიქრობთ და თქვენს ბედს ანდობთ სამყაროს ღმერთს, რომ თქვენის არ გაგწირავთ. მართალი ხართ, არ გაგწირავთ თქვენ. თქვენ შემოქმედებითად განვითარებული ადამიანი ხართ, თქვენ გონებრივად განვითარებული ადამიანი ხართ, თქვენ სულიერად განვითარებული ადამიანი ხართ. ღმერთმა შექმნა თავის ხატად, შემოქმედებითად უნდა იყოთ განვითარებული. ყველას ჩვენ გვეძლევა დაბადებიდანვე რაღაცის ნიჭი, რაღაცის მიდრეკილება. ზოგს კერვის, ზოგს ხატვის, ზოგს დაკვრის, ზოგს ლაქლაქის, რასაც მე ვაკეთებ მაგალითად, ლაქლაქებ ხო ფაქტიურად. Ну, რა ვიცი, მომწონს ახლა ეს საქმე, ჩემი ჰობია ფაქტიურად, მაგრამ გამომდის ეს საქმე. მომწონს ადამიანებთან ურთიერთობა. მომწონს. ვარ სამყაროსთან დაახლოებული. ვარ პრაქტიკოსი, კურნალი, უნივერსალური ენერგიებით, რეიკის ენერგიებით. ეს იგივე მადლია. მადლია, რომელსაც ჩვენ ვეძახით ღვთის მადლს. აღმოსავლურ მედიცინაში ამას ეძახიან რეიკს. რეიკი. ეს არის უნივერსალური ენერგიები. მე ვარ პრაქტიკოსი, მკურნალი. ხო, ცოტა ისე მცირე გადახვევა მომივიდა. შემდეგ მეოთხე. თქვენი ჯანმრთელობა. აი, აქ ცოტა გამოფიტვა ჩანს თქვენი ნერვული სისტემის, თქვენი ემოციები გამოჩნდა აქ. Ну, ეს ისეთი მომენტია, როცა რაღაცა მომენტში ადამიანი ვეღარ უძლებს გამოცდას. აბა, ვნახოთ. თქვენი ნებისყოფა. რამდენად შეძლებთ თქვენ გადაალახოთ ეს ნებისყოფა? აუცილებლად შეძლებთ. აუცილებლად. აი, ნახეთ, რამხელა ენერგია გეძლევათ თქვენ სამყაროდან. აუცილებლად შეძლებთ. თქვენი მიზან დასახულობა. მეხუთე. თქვენი ფიქრები და ოცნება ჩემო კარგო, თქვენ გიყვართ სრულად სამყარო, თქვენ გიყვართ ადამიანებთან ურთიერთობა, თქვენ გიყვართ ჩვენი პლანეტა, ბუნება, ცხოველები, ფრინველები, თევზები, ფოთლები, მცენარეები, ყველაფერი გიყვართ. თქვენ გიყვართ სამყარო, თქვენ ხართ ნამდვილი სამყაროს შვილი. თქვენთან ახლოს არის სამყარო, ჩემო კარგო. ყველა განსაცდელში თქვენთან ახლოს იქნება. ასე გააგრძელეთ. მეხუთე და მეექვსე დაგვრჩა. მეექვსე. რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ? რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ? აქ მოვიდა ესეთი არკანი. ოცნება გაქვთ ნამდვილად, ისე როგორც ყოველ ჩვენთაგან ცოცხალ ადამიანს გააჩნია თავისი ოცნება, ამბიცია, ეს აუცილებელი თვისება. გაქვთ რაღაცა ბრძოლის უნარი დიდი, რომ რაღაცა გინდათ მიაღწიოთ თქვენსას, და რაღაც დასახული ოცნება გაქვთ, ოცნება, რომელიც იცით რა არის. თუ დაუკვირდებით, სულაც არ არის საჭირო თქვენთვის აი ამ ოცნების განხორციელება, იცით? არ არის საჭირო. ეს თქვენ გინდათ, თორემ ისე სულაც არ არის საჭირო. თქვენ ისედაც ჰარმონიულად იქნებით ცხოვრებაში. აი, ნახოთ, ამ თქვენს ოცნებას ცოტა არ იყოს, მოყავს თქვენთან დეპრესია, ცოტა მძიმე ფიქრები. აი, აქ უკვე შეიკავეთ თავი, არ გინდათ. ამ მძიმე ფიქრებით მხოლოდ გააფუჭებთ და დააბინძურებთ თქვენს ბიოველს. გესმით? დააბინძურებთ. შეინარჩუნეთ აი ეს ნათელი ბიოველი, ეს კეთილი, ეს სამყაროს მიერი შემოქმედებით უნარიანი და აუცილებლად მიაწექით იმ საქმეს, რაც თქვენ გეხერხებათ ყველაზე მეტად, რაც თქვენ გამოგდით ყველაზე მეტად. და თქვენ გამოგდით
ხედავაქ რო თქვენ გამოგდით რაღაც რაღაც ძალიან კარგი საქმე გამოგდით ბევრზე უკეთესად და საერთოდ ყველამ უნდა ვაკეთოთ ის რაც ბევრზე უკეთესად გამოგვდის აი სწორედ აი მიმართულებით მივახცეთ მხოლოდ წარმატებას აი აქ ესეთი ინფორმაცია მოვიდა ჩემოკარგოთ და მოდით ნახოთ მაინც ნახოთ თქვენი ოცნება როგორ გამოიყურება რამდენად მნიშვნელოვანია რა ოცნება ეს იქნებ გამოჩნდეს ნახოთ ხო მეორე ვარიანტი ნახოთ ოცნება რომელზედაც თქვენ ოცნებობთ თქვენი ინტუიცია თქვენი ოცნება თქვენი ოცნება მინდა გითხრათ რომ ეს ოცნება არის ისეთი რომელიც ეცდება თქვენ გაგტეხოთ ყველანაირად ეცდება რომ გაგაფუჭოთ აი ეს კარგი სუფთასულის ადამიანი დაუფიქრეთ თქვენ ოცნებას ეს არ არის თქვენი ეს გიბინძურებთ თქვენ ქვეცნობიერს ეს გიბინძურებთ თქვენ ხასიათს ეს გიბინძურებთ თქვენ ბიოველს არ გიღირთ ამაზე ოცნება არ გიღირთ ამაზე იმუშავეთ თქვენ შემოკარგო და მოდით ნახოთ ამ ოცნების მოშორებას როგორ შეძლებთ თქვენ და თუ არის ამისი პერსპექტივა თუ გაქვთ თუ მონახავთ თქვენ ძალებს თქვენს თავში ძალებს რომ აი ეს თქვენთვის ძალიან ისეთი მიუღებელი ოცნება რომელიც გაგიჩნდათ რაღაცა შეიძლება ითქვას აი შავი რაღაცა ძალების შეგიჩნდათ და გაგიჩნდათ აი ეს ოცნება შეცდომაში ხართ თქვენ შეყვანილი ვნახოთ რამდენად შეცდომა ეს თქვენთვის თქვენი ოცნება თქვენ ამ ოცნებაში ხედავთ რაღაცა სიახლეს რომ თითქოს აი ეს ოცნება მოგიტანთ თუ განხორციელდება რომ მოგიტანთ ბედნიერებას არა შემოკარგო ძალიან გთხოვთ გამოდით ამ ოცნებიდან და ოცნების განხორციელება რას მოგიტანთ რას მოგიტანთ ოცნების განხორციელება აი შემოკარგო რას მოგიტანთ მოგიტანთ იმას რომ აი ეს ნეგატიური ძალები ის შავი ძალები თუ ეს ნეგატიური ენერგიები თქვენს დამონებას მოახდენენ და მიმართულებას მოგცემენ რომ თავის ჭკუაზე გატრიალებენ აი ესე რომ ვთქვათ პირდაპირ თავის ჭკუაზე გატრიალებენ ამიტომ დაეხსენით ამ ოცნებას შემოკარგო გამოდით ამ ოცნებიდან და დარჩით აი ამ სივრცეში დარჩით და გაჩვენებთ ახლა რა სივრცეში უნდა დარჩეთ ამ პრინციპში ესეც კარგია ესეც კარგია მიყევით დინებას და თქვენ არ გაგიჭირდებათ მიყავით დინება მიყევით დინებას მიყევით ინტუიციას რომელიც თქვენ ფრიად კარგად გაქვთ განვითარებული იყავით აი ასე გააგრძელეთ სამყაროსთან დაახლოვებულები იყავით და შემოქმედებითად დაიტვირთეთ შემოქმედებითად აკეთეთ თქვენი საყვარელი საქმე და დაეხსენით იმ რაღაცა აბსურდულ რაღაც მაცდურ აზრებს რომელიც მოსვენებას არ გაძლევენ აი ამ ოცნებას შეუძლია მხოლოდ უსიამოვნების მოტანა თქვენთვის ნუ გამოცდით არ გირჩევთ რომ გამოსადოთ თქვენი ოცნება არ გირჩევთ ოცნება ცოტა ისეთი თემა ხშირ შემთხვევაში ჩვენი ოცნება და ჩვენი ფიქრები მატერიალიზდება და თქვენ არ გირჩევთ რომ თქვენი ოცნებები და თქვენი ფიქრები მატერიალიზდეს რამდენადაც დიდი უსიამოვნების მოტანა შეუძლია თქვენთვის ამიტომ ფრთხილად იყავით თქვენ წინაშე იყო ოშო ძენტარო ვისაუბრეთ ასეთ თემაზე რამდენად იმსახურებთ იმას რაზედაც ოცნებობთ ტარო გაიშალა ორ ვარიანტად გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ დაწკაპებით და ლაიქებით ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის ტაროსთვის როგორც ინფორმაციის გამცემისთვის ჩემთვის როგორც ინფორმაციის აი ტაროსა და თქვენ შორის შუამავალისთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის გისურვებთ ბედნიერებას ჯანმრთელობას წარმატებულ ცხოვრებას
ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. თქვენთვის პირადად პერსონალურად გაიშლება ტაროს კარტი. თქვენსავე შეკითხვებზე. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვინც არიცით 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, ან Messenger-ში. დამირეკეთ, მომწერეთ. გავშალოთ ტარო, დავთქვათ რო საათი. გავშალოთ ტარო. ვიდეოს არით დაგირეკავთ და ვიქნებით მარტო მე და თქვენ. ანონიმურობა დაცულია. ამაზე ზედმეტია ლაპარაკი. აქ ორი აზრიც არ არსებობს. ასე რომ შემოკარგებო, ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი საუბარი, ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტარო საჯარო გაშლა. და მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, სულიერი სიმშვიდე. სულიერი სიმშვიდე და გამოდით ოცნებიდან. რამდენადაც ჩვენში უფრო მეტი პოტენციალია თითოეულ ადამიანში, რაც ოცნებას აღემატება. დაიტვირთეთ შემოქმედებითად. აღმოაჩინეთ თქვენს თავში ტალანტი, ნიჭი და აკეთეთ ის, რაც ბევრზე უკეთესად გამოგდით. მომავალ შეხვედრამდე ღვთისმფარველობა ქონოდით.